BMG პროგრამის გადაიღეს საქართველოში ფარგლებში საქართველოში კინოგადაღებების კუთხით ქვეყნის პოტენციალის შესასწავლად ცნობილი ამერიკელი ლოკაციის მენეჯერები და პროდიუსერები ესტუმრნენ დეტალებზე რამდენიმე წამში. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის მიერ ჩატარებული თბილისის ტურისტული კომპანიების კვლევის მონაცემებით შემომყვან ტურებში ყველაზე ხშირად შეყვანილი მუზეუმები განვიხილოთ. დიუგ ბერლინის ლიტერატურულ მთარგმნელობითი ჯილდო 20,000 ევროს ოდენობით ჯილდოს მფლობელების შესახებ რამდენიმე წუთში. საინტერესო ხუთშაბათი მნიშვნელოვანი და სასარგებლო ინფორმაციით დაიწყო. გილოცავთ პეტრე პავლობას და მნიშვნელოვან 12 აგვისტოს გისურვებთ. დროა გავხსნათ ამბისთხრობა და ვნახოთ სტუმრების ჩამონათვალი ანონსის საშუალებით დილომშვიდობის. ხუთშაბათის ნარატივი და სტუმრების ბლოკში. ნაზი ჯანეზაშვილი, საქართველოს იუსტიციის უმაღლესი საბჭოს არამოსამართლე წევრი და თამარ გობეჯიშვილი, სტრატეგიული კვლევების და განვითარების ცენტრის წარმომადგენელი. ეს ქალების ნარატივია. ვანცა ვახიძესთან ერთად. ქალების სიაში ქალები კანდიდატებად, მეტი ქალების საარჩევნო ადმინისტრაციაში და ქალები როგორც ამომრჩევლები, ანუ გენდერული თანასწორობა არჩევნებში. ეს არის მიზანი, რომლის მისაღწევადაც ცენტრალური საარჩევნო კომისია სპეციალურ კონფერენციას ატარებს, რომლისთვისაც საგანგებოდ არის მოწვეული ევროპის საბჭოს ოფისის ხელმძღვანელი საქართველოში კრისტიან ურსე, ასევე სხვადასხვა ქვეყნის საარჩევნო ადმინისტრაციების ადგილობრივი და საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლები. ქალთა წარმომადგენლობა და გენდერული საკითხები ქვეყანაში დღემდე პრობლემურ საკითხებად რჩება. ამიტომ ამ მიმართებით გააქტიურება განსაკუთრებით მნიშვნელოვანია არასაარჩევნო პერიოდში. ჩვენ ხშირად ვატარებთ გენდერულ საკითხებთან დაკავშირებით საგანმანათლებლო პროგრამებს, სწორედ იმ ლიდერი ქალებისთვის, რომლებსაც სურთ რომ იყვნენ არჩევნებში კანდიდატები და არჩეული პირები. თემაზე ცესკოს თავმჯდომარემ თამარ ჟვანიამ ქალების ნარატივში ისაუბრა, მისი თქმით ღონისძიებაზე შემოშავდება რეკომენდაციები, რომლებსაც მომავალში გაიზიარებენ და შესაძლებელია სრულად ახალი პოლიტიკაც კი დაინერგოს ქვეყანაში, იმისთვის რომ ქალთა მონაწილეობა და წარმომადგენლობა იყოს მაღალი საერთაშორისო სტანდარტის. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს სააგენტო საწარმოო საქართველოში მხარდაჭერით ჰონკონგში ყველაზე პრესტიჟულ სავაჭრო ცენტრში ჰარბორ სიტი ქართული ტყავის ჩანთების მწარმოებელი კომპანიის გეფერინის მაღაზია გაიხსნა. სააგენტოს ცნობით მიმდინარე წლის მარტში სააგენტო საწარმოო საქართველოში ექსპორტის დეპარტამენტის ორგანიზებით კომპანიის წარმომადგენლებმა მონაწილეობა მიიღეს ჰონკონგში გამართულ ტყავის პროდუქტების გამოფენაზე, რომლის ფარგლებშიც მნიშვნელოვანი კონტაქტები დაამყარეს საერთაშორისო მყიდველებთან. სწორედ ამ ღონისძიების შედეგად შპს გეფერინსა და კომპანია ინტერბლოკ ჰონკონგ ლიმიტედ შორის წარმატებული კონტრაქტი გაფორმდა, რომლის ფარგლებშიც ქართული კომპანია ჰონკონგის ტერიტორიაზე 1 წლის განმავლობაში ექსკლუზიური წარმომადგენელი იქნება. კარგად ვიცით, რომ სააგენტო აწარმოო საქართველოში მსგავსი ტიპის ღონისძიებებს პერმანენტულად უწევს ორგანიზებას და აღნიშნული სახის გამოფენებში მონაწილეობით ხელს უწყობს ქართული პროდუქციის პოპულარიზაციას. და რა ხდება კინოინდუსტრიაში ამ კუთხით სააგენტო აწარმოო საქართველოში პროგრამის გადაიღე საქართველოში ფარგლებში საქართველოში კინოგადაღებების კუთხით ქვეყნის პოტენციალის შესასწავლად ცნობილი ამერიკელი ლოკაციის მენეჯერები და პროდიუსერები ესტუმრნენ. ამის შესახებ ინფორმაციას ეკონომიკის სამინისტრო ავრცელებს. ცნობილი ამერიკელი კინომწარმოებლების წარმომადგენლები ერთი კვირის განმავლობაში დაათვალიერებენ ბათუმს, წყალტუბოს, ჭიათურას, თბილისს, ყაზბეგს და რუსთავს. ეკონომიკის სამინისტროს ცნობით ეს ვიზიტი ხელს შეუწყობს საქართველოს პოპულარიზაციას ქვეყანაში, კინოინდუსტრიის წახალისებას და საქართველოს როგორც აღმოსავლეთ ევროპის ცენტრად ქცევას. ვიზიტის ფარგლებში უცხოელ სტუმრებს ქართული კინომწარმოებლები და ქართული საპროდიუსერო კომპანიების წარმომადგენლები შეხვდებიან, მათ გამოცდილებას გაიზიარებენ და გააცნობენ ქართული კინოს შესაძლებლობებს და არსებულ ინფრასტრუქტურას. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის მიერ ჩატარებული თბილისის ტურისტული კომპანიების კვლევის მონაცემებით ამასობაში შემომყვან ტურებში ყველაზე ხშირად შეყვანილია შემდეგი მუზეუმები: ეთნოგრაფიული მუზეუმი, საქართველოს ეროვნული მუზეუმი, სტალინის მუზეუმი, წინანგლის სახლ-მუზეუმი, მესტიის მუზეუმი და სიღნაღის მუზეუმი. ინფორმაციას, რა თქმა უნდა, ჩვენს ვეცნობით და ვართ პლატფორმა იმისთვის, რომ საამაყო ინფორმაცია გავავრცელოთ, ხოლო შიდა ტურებში ყველაზე ხშირად შემავალ მუზეუმებში დასახელდა ეროვნული მუზეუმი, ეთნოგრაფიული მუზეუმი, სტალინის
მუზეუმი და წინადლის სახლ-მუზეუმი. გაყიდული ბილეთების რაოდენობით ლიდერობს უფლის ციხის ისტორიულ არქიტექტურული მუზეუმი. ნაკრძალი 91,490 გაყიდული ბილეთით. მას მოსდევს ვარძიის ისტორიულ არქიტექტურული მუზეუმ ნაკრძალი და დიმიტრი შევარდნაძის სახელობის ეროვნული გალერეა. და კიდევ ერთი დაანონსებული ინფორმაცია, ბრიუგ-ბერლინის ლიტერატურულ მთარგმნელობითი ჯილდო 20,000 евро გადაეცათ ქართველ ავტორ ზაზა ბურჭულაძესა და მის მთარგმნელს ნათია მიქელაძე ბახსოლიანს. ულოცავთ ქართველ მწერალ ზაზა ბურჭულაძეს და მთარგმნელ ნათია მიქელაძეს ჯილდოს სახით ლიტერატურისა და მთარგმნელთა BHF ბანკის ფონდისგან. მათ გადაეცემათ 20,000 евро რომანისთვის ტურისტების საუზმე, წერია ბრიუგ-ბერლინის ოფიციალურ Facebook სკვერზე. შეგახსენებთ, რომ წიგნი წინა წელს ასევე ბლუმენბარის გამომცემლობამ გამოსცა და ჩვენ არ გამოგჩენია ეს მოვლენა ქალების ნარატივის არეალშიც. და მორიგი აქტუალური საკითხით ბრუნდებით რამდენიმე წამში სტუმრების ბლოგში დაგველოდეთ. მისი დიდი ბებია თეთრკანიანმა მონათმფლობელმა თავისი ანდერძის ქონების ჩამონათვალში $475 ღირებულ ზანგ გოგონად მელანიად მოიხსენია. მისმა პირდაპირმა შთამომავალმა მიშელ ლავან რობინსმა კი პრინსტონისა და ჰარვარდის უნივერსიტეტები დაამთავრა, რის შემდეგაც დაბრუნდა ჩიკაგოში და მუშაობა დაიწყო ჯერ იურიდიულ ფირმაში, შემდეგ კი ჩიკაგოს მერიაში. ბარაკ ობამას გაეცნო სიდნეი ოსტინში მუშაობისას. ცოლად დემოკრატ ბარაკ ობამას გაყვა. შემდეგ ამერიკის სენატორის 2009 წელს კი ამერიკის შეერთებული შტატების 54 პრეზიდენტის მეუღლის უდიდესი იმპერიის ლედის სტატუსიც მოირგო და 2010 წელს Forbes-ის მიერ შედგენილი ყველაზე გავლენიანი ქალების რეიტინგის პირველი ადგილი დაიკავა. ამერიკულმა პრესამ მიშელ ობამა ჟაკლინ კენედის შეადარა. მიშელ ობამა არის ამერიკის შეერთებული შტატების ისტორიაში ერთადერთი ფერადკანიანი პირველი ლედი. მსოფლიო ტაბლოიდები ყოველთვის ყურადღებით აკვირდებიან პირველი ლედის ჩაცმულობას. მოდის ჟურნალები მიშელ ობამას სტილს მაღალ შეფასებას აძლევენ. ამერიკის შეერთებული შტატების ყოფილი პირველი ლედი აქტიურადაა დაკავებული ცხოვრების ჯანსაღი წესით და ამერიკელ ბავშვებს მაგალითს აძლევს. 2010 წელს მან წამოიწყო კამპანია სახელწოდებით მოდით ვიმოძრაოთ, რომლის მიზანია მოზარდებში ჭარბი წონის პრობლემის დაძლევა. გასული წლის სექტემბერში კი მიშელ ობამამ ამერიკელებს მოუწოდა მეტი წყლის დალევისკენ და წამოიწყო კამპანია Drink Up. ასევე მიშელი აქტიურადაა დაკავებული საქველმოქმედო საქმიანობით. ჩართულია სხვადასხვა საზოგადოებრივ საკითხებში. თეთრი სახლის ეზოში ბაღის გაკეთება, რათა ოჯახი ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტით გამოყვებო. წიგნის გამოშვება მებაღეობის შესახებ, ქმრის იძულება დაანებოს სიგარეტს თავი. როგორც ცნობილია, ბარაკი და მიშელი წიგნებს ცალ-ცალკე წერენ, თუმცა მათზე უფლებები ერთად გაიყიდა. მემუარების მიმართ ინტერესი უკვე რამდენიმე მსხვილმა გამომცემლობამ გამოხატა. ასევე ობამების წიგნის გამოცემის უფლების ფასი ამერიკის შეერთებული შტატების ყოფილი პრეზიდენტების მემუარების გამოცემის ისტორიაში რეკორდულია. ამერიკის ყოფილი პრეზიდენტისა და პირველი ლედის ბარაკ და მიშელ ობამას მემუარების გამოცემის უფლება $60 მილიონ გაიყიდა. იუსტიციის უმაღლესი საბჭოს დამოუკიდებელი წევრი ნაზი ჯანეზაშვილი მოსამართლე სერგო მეთოფიშვილის წინააღმდეგ უმაღლესი საბჭოს დამოუკიდებელ ინსპექტორს მიმართავს. მისი თქმით, იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მოსამართლე წევრთა განცხადებები ხშირ შემთხვევაში არ შეესაბამება მოსამართლის ეთიკის სტანდარტებს. ამასთან, როგორც ის ამბობს, სხდომები ხშირად სრულდება მათ მიმართ არაეთიკური გამონათქვამებით და ცრუ ინფორმაციით. ამ თემაზე ჩვენი ჟურნალისტი ანუკა ჯოხაძე მუშაობდა, რომელიც დეტალებში გაგვარკვევს. ანუკა, მოგესალმებით, მეტად მნიშვნელოვანი საკითხზე უნდა ვისაუბროთ. იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მთავარი სავიზიტო ბარათი დღეს ქალების შეურაცხყოფა. აგვანცა გამარჯობა. ეს სიტყვები მე არ მეკუთვნის ის იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრმა ანა დოლიძემ ქალების ნარატივთან საუბრისას განაცხადა. უკვე დაახლოებით 1 წელია იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრებს შორის განსაკუთრებით დაიძაბა მდგომარეობა, რაზეც სხდომებზე გახშირებული კონფლიქტები მეტყველებს, რომელიც ძირითადად უმაღლესი საბჭოს მოსამართლე და არამოსამართლე წევრებს შორის წარმოიქმნება. როგორც საბჭოს არამოსამართლე წევრები გვეუბნებიან, განსაკუთრებით გახშირებულია სქესის ნიშნით დისკრიმინაცია, რომელზეც ღიად ჩვენთან ქალბატონ ნაზი ჯანეზაშვილთან ერთად ანა დოლიძემაც ისაუბრა. მისი თქმით, მსგავსი დამოკიდებულება ბოლო დროს საგრძნობლად გახშირდა. მე უფრო მწვავედაც ვიტყოდი, რომ საბჭო არის ქცეული პოლიგონად ქალების დისკრიმინაციის ან ქალების ჩაგვრის. ეს დაიწყო ბევრად მანამდე, ვიდრე მე გავხდი საბჭოს წევრი. მახსოვს პრეზიდენტის ადმინისტრაციიდან ვუყურებდი ნინო გვენედაძის და ნაზი ჯანეზაშვილის განცხადებებს მაშინ ძალადობის და ძალათობის მუქარის შესახებ. იმ ტიპის განცხადებები, რომელიც ჩვენს მიმართ მუდმივად კეთდება აქ, კეთდება მამაკაცი მოსამართლეების მიერ მარტო ერთადერთი იმედით. ჩვენ არა გვაქვს საშუალება, რომ მათ დაუპირისპირდეთ ძალით.
შეურაცხყოფების ნიაღვარი, რომელიც აქ არის ყოველ ორშაბათს, რომ განხორციელებულიყო მამაკაცი წევრების მიმართ, ეს დამთავრდებოდა ხერხჩართული ჩხუბით. იუსტიციის უმაღლესი საბჭოს არამოსამართლე წევრმა ნაზი ჯანეზაშვილმა საბჭოს მოსამართლე წევრის სერგო მეთოფიშვილის წინააღმდეგ დამოუკიდებელი ინსპექტორის სამსახურს საჩივრით მიმართა. როგორც მან განაცხადა, მისთვის ეს იქნება ერთგვარი ტესტი იმისა, თუ რამდენად ობიექტურ დასკვნას წარმოადგენს დამოუკიდებელი ინსპექტორი. ამასთან ჩვენ მოგვაწოდეს 11 ივნისის იუსტიციის უმაღლესის სხდომის ჩანაწერი, სადაც სერგო მეთოფიშვილს გარკვეული ბრალდებები აქვს ნაზი ჯანეზაშვილის და ანა დოლიძის მიმართ. საცილოა. მინდა წინადადება ჩემი მოსაზრება მოგახსენოთ. ვინაიდან ესეთი დემაგოგიური განცხადებები აქვს ამ წევს, რომელიც რამდენი ხანია უკვე საბჭოში ხედავთ, ხო? პოპულისტური, არაკომპეტენტური, აი რა სითხოვენ, აი წარმოგიდგენთ, ხავდონ ანაზეც მინდა ორი სიტყვით. დიდხანს არ შეგაწყეთ, აი შვენიერაძეს წერილი თავმჯდომარეს ქავტონი ანას წერილი როგორც საბჭოს წევრის. გთხოვთ, ეს დღევანდელი საკითხია, მართლა. ძალიან დიდი პოზიცია უკაცრავ. ეს წერილი ამ წერილს მოვახსენე ამაში. ბატონო სერგო, ხალბატონო ნინო. ნახევარი. უკვე ძალიან ბევრი ხალხი იყოს. არა, გაფრთხილებთ თუ ის ექნება დღის წესრიგის მატება. ქალების ნარატივი დაუკავშირდა იუსტიციის საბჭოს უმაღლესი საბჭოს მოსამართლე წევრს სერგო მეთოფიშვილს, რომლის მიმართაც ძირითადად ბრალდებები ვრცელდება. როგორც ის ამბობს, ანა დოლიძისა და ნაზი ჯანეზაშვილის ბრალდებები სრულიად უსაფუძვლოა და მათ მიმართ სქესის ნიშნის დისკრიმინაციას ადგილი არ ჰქონია. შეიძლება რომ პირველ რიგში კითხოთ კონკრეტულად თვე, რიცხვი და რაში გამოიხატება ან ეს დისკრიმინაციის ნიშნები, ან და თქვათ შეურაცხყოფა, ან თქვათ იგივე, რასაც მომაბრალებს ეთიკის ნორმების დარღვევა. პირიქით, თვითონ და მეორე კიდე წევრი არის ეს ანა დოლიძე, არაკეთილ სინდისიერებს გვეძახის, კლანის წევრებს გვეძახის, ძველ ბიჭებს გვეძახის, მოსამართლე წევრებს, უსინდუსოებს, უზრდელებს, ნარჩენებს. ყველას გახსოვთ ალბათ ეს. და ეს არის პირდაპირ შეურაცხყოფა, ანუ პიროვნული შეურაცხყოფა, პირადი შეურაცხყოფა. მე არასოდეს ამნაირი ტერმინოლოგია, ამნაირი შეურაცხყოფა არ მიყენები არც ერთის არც მეორისთვის. დამოუკიდებელ ინსპექტორს იუსტიციის უმაღლეს საბჭოში შექმნილი ვითარების შესწავლისკენ ნაზი ჯანეზაშვილთან ერთად საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველომაც მიმართა. როგორც ისინი ამბობენ, კონფლიქტი ხშირად იუსტიციის უმაღლეს საბჭოს სხდომებზე განსხვავებული აზრის დაფიქსირებისას წარმოიქმნება. განსხვავებულ აზრს კი ანა დოლიძე და ნაზი ჯანეზაშვილი აფიქსირებენ, რაც სხვა მოსამართლე წევრების უკმაყოფილებას იწვევს. ამ ქალბატონებს ხშირად აქვს განსხვავებული აზრი ზოგადად სისტემასთან დაკავშირებით, სისტემურ პრობლემებთან დაკავშირებით აქვს განსხვავებული მიდგომები. მათ შორის უახლეს პერიოდში ჩვენ გამოვაქვეყნეთ კვლევა კორუფციასთან დაკავშირებით სასამართლოში, გაიმართა სხდომა, სადაც ქალბატონი ნაზი ჯანეზაშვილი ამბობდა და თვალს უსწორებდა იმ პრობლემებს, რაც არის კვლევაში, ჩვენს მიერ გაკეთებულ კვლევაში დასახელებული ის მიგნებები. ქალბატონი ნაზი თვალს უსწორებდა ამ პრობლემებს და ამ პრობლემების გადაჭრისკენ მოუწოდებდა იუსტიციის უმაღლეს საბჭოს, თუმცა იქ ჩვენ შედეგად მივიღეთ ის, რომ თავდასხმები მიდიოდა მათ ჩვენს გარდა, მათ შორის ქალბატონი ნაზი ჯანეზაშვილის მიმართ და მას თითქოს პასუხს თხოვდნენ იმის გამო, რომ კვლევაში გაკეთებული მიგნებებს გაიზიარა და ის პრობლემები აღიარა, რაც არსებობს სასამართლო სისტემაში. მსგავს დამოკიდებულებას ხაზს უსვამდა იუსტიციის უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარე ნინო გვენეტაძეც. ლიბერალის ცნობით საბჭოს წევრები ცდილობენ თავმჯდომარეს თავისი ნების საწინააღმდეგო გადაწყვეტილება მიაღებინონ. ამ ეტაპზე კი იუსტიციის საბჭოს შემადგენლობაში 5 ქალია, რაც იუსტიციის უმაღლესი საბჭოს ისტორიაში ყველაზე მაღალი მაჩვენებელია. ძალიან დიდი მადლობა ანუკა ჯოხაძეს, რომელმაც ექსკლუზიური ინფორმაცია მოგვაწოდა, ესეც აუცილებლად უნდა აღინიშნოს. ანუკა, მადლობა მნიშვნელოვანი ინფორმაციის მოწოდებისთვის და საქართველოს იუსტიციის უმაღლესი საბჭოს არამოსამართლე წევრი ნაზი ჯანეზაშვილი უკვე სტუდიაშია. მოგესალმებით ნაზი, მორიგად, უხმესი მადლობა მოგწონებისთვის. ფაქტობრივად თანაწამყვანად იქეცით უკვე იმდენად ბევრი მნიშვნელოვან საკითხზე გვისაუბრია ჩვენ ქალების ნარატივის სერიალში. თუმცა ამჟამად ვსაუბრობთ მეტად ყურადსაღებ საკითხზე, რომელიც პირველად სწორედ ქალების ნარატივში ფიქსირდება და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი
მნიშვნელოვანი, რომ მიექცეს ყურადღება იმ მნიშვნელოვან მიმართულებებს, რომელიც საერთო ფონს ქმნის შემდეგ უკვე, რაზეც ჩვენ არაერთ გზის გაგვიმახვილებია ყურადღება სხვადასხვა მაგალითზე საუბრისას. იუსტიციის უმაღლესი საბჭო არის პოლიგონი ქალების ჩაგვისთვის. მე ანადოლიძის აი ეს განცხადება მოვისმინე ახლა და ყველაზე მეტად მომხვდა ყურში. საკმაოდ ძახილის ნიშნით შეიძლება ითქვას ხმამაყალი განცხადება, რომელსაც აქვს თავისი ისტორია, რომელზეც სწორედ ახლა ვსაუბრობდით. რა ხდება ორშაბათობით თქვენთან? მოგესალმებით კიდევ ერთხელ, დიდი მადლობა რომ გადაცემა ამ თემას მიუძღვენით და ვფიქრობ რომ ეს თემა მრავალ მხრივ არის საინტერესო, ერთი კუთხით ბუნებრივია თუ ზოგადად რა პროცესები მიმდინარეობს იუსტიციის უმაღლეს საბჭოში, ანუ აზრთა სხვადასხვაობა თუ რა გამოიწვია და რატომ არის ასეთი დაძაბული და აგრესიული ვითარება ზოგადად საბჭოში და მეორე მხრივ რა მდგომარეობაში არის წევრები არიან, რომლებიც არიან აფიქსირებენ განსხვავებულ აზრს. განსხვავებულ აზრს და ამავდროულად არიან ქალები. ანუ ეს ორი ფაქტორი ერთობლივად ძალიან დიდ როლს თამაშობს, თუკი მათ უკვე აქვთ შემდეგ აგრესია ჩვენს მიმართ. პირველ რიგში მინდა აღნიშნო, რომ დაახლოებით 1 წელია უკვე რაც საბჭოს წევრი ვარ. ამ ხნის განმავლობაში დაფიქსირდა არაერთი შემთხვევა, არაერთი მაგალითი ჩემს მიმართ, როდესაც მე გამიჩნდა განცდა ნამდვილად იმისა, რომ აუცილებელი იყო, რომ გარკვეული სამართლებრივი გზებით მებრძოლა, თუმცა თავი შევიკავე არაერთხელ, მაგრამ ვფიქრობდი, რომ შესაძლებელი იყო იქნებ კოლეგიალური დამოკიდებულება მაინც შემდგარიყო, იქნებ მოსამართლეებს ეფიქრათ იმაზე, რომ ისინი არიან მოსამართლეები და განსხვავებული პასუხისმგებლობები აქვთ, განსხვავებული ვალდებულება აქვთ, რადგან საზოგადოება მათ აკვირდება და ბუნებრივია მათი ორი მაგალითია ცხადია. დიახ, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მათ ქცევებს ბუნებრივია, ამიტომ ვფიქრობდი, რომ შესაძლებელი იყო რაღაცა დროის მერე მაინც სიტუაცია ყოფილიყო შეცვლილი, დაალაგებული ერთგვარად, ისე რომ კოლეგიალური ვითარება მაინც ყოფილიყო იმ ფონზე, თუნდაც გქონდეს ჩვენ განსხვავებული აზრი და ეს არის ნორმალური. ეს წლის განმავლობაში გრძელდება? ეს გრძელდება 1 წლის განმავლობაში სხვადასხვა დროს, სხვადასხვა სხდომებზე გამოვლინდა მათი ეს დამოკიდებულება და შეიძლება ითქვას, რომ 11 ივნისის სხდომა, რომელიც ჩემთვის ვფიქრობ, რომ გამოირჩეოდა ძალიან განსაკუთრებით სერგო მეთოფიშვილის არაეთიკური გამოსვლებით, მივიღე გადაწყვეტილება, რომ მიმართა დამოუკიდებელი ინსპექტორისთვის. ეხლა რაც შეეხება უშუალოდ იმას თუ რატომ ვართ განსხვავებულ რეჟიმში ჩვენ და მოსამართლეები. ძალიან ხშირად ისმის შეკითხვა ბატონის სერგო მეთოფიშვილისგან, რომ აუცილებელია რომ არამოსამართლე წევრს ჰქონდეს გარკვეული ვალდებულებები ეთიკურ სტანდარტებთან მიმართებაში. თანაბარი მოვალეობები, ასეთი თანაბარი მოვალეობები. კი, დასვა და პასუხსელოდება. აქ არის ერთი რამ მნიშვნელოვანი, რომ მე ვარ იუსტიციის უმაღლეს საბჭოს არამოსამართლე წევრი, რომელიც აირჩია საქართველოს პარლამენტმა და სერგო მეთოფიშვილი არის მოსამართლე და რადგან მოსამართლეა, ამის გამო იგი აირჩია მოსამართლეთა კორპუსმა იმისათვის, რომ წარმოდგენილი იყოს იუსტიციის უმაღლეს საბჭოში. მისი ვალდებულებები და ასე ვთქვათ ეთიკური სტანდარტები ბუნებრივია უკავშირდება მოსამართლის სამოსამართლო, ასე ვთქვათ, ვალდებულებებსა და საქმიანობას. აქ არის უკვე ერთი რამ მნიშვნელოვანი, რომ ჩვენ გვაქვს მოსამართლეთა ეთიკის კოდექსი, ასევე საერთაშორისო სტანდარტები, ესეთია მაგალითად ბანგალორის პრინციპები, რომელიც არის საერთაშორისოდ აღიარებული დოკუმენტი და რომელსაც იცავს არაერთი ქვეყნის კანონმდებლობა თუ პრაქტიკა, ასე ვთქვათ, მოსამართლეების მიერ არის გააზრებული და დანერგილი მათ საქმიანობაში. აი ეს ორი მნიშვნელოვანი დოკუმენტია, რომელიც საბაზისოა, შეიძლება ასე ვთქვათ. კი ბატონო, სერგო მეთოფიშვილმა დასვა ეს კითხვა, რომ ეთიკის ნორმები რომელი მუხლით ირღვევაო ეს აი ამ ორივე დოკუმენტში ეს ზოგადად რო ვთქვათ და მაყურებელს თავი არ შევაწყინო დავუშვათ ძალიან ესე დეტალური მუხლობრივი განხილვებით ამ დოკუმენტების არსი ვთქვათ. არსი არის ის, რომ მოსამართლე არის მოსამართლე, მაგრამ მას აქვს განსაკუთრებული შეზღუდები, განსხვავებით სხვა ნებისმიერი მოქალაქისა. დაუშვათ, როგორც მე, იმიტომ რომ მე არ ვარ მოსამართლე, მე ვარ არამოსამართლე წევრი და ეს ხაზგასმულია ჩემს სტატუსში და ორგანულ კანონში ბუნებრივია და ეს არის მნიშვნელოვანი ნოვაცია საერთოდ ჩვენს პრაქტიკაში, იმიტომ რომ უკვე მეორე ვადით მოხდა არჩევა არამოსამართლე წევრების და ეს ინსტიტუტი ახალია საქართველოში. შედარებით ახალი, ასე ვთქვათ, ამიტომ მინდა შევახსენო სერგო მეთოფიშვილს, რომ იგი არის მოსამართლე და მას ავალდებულებს სწორედ ეს ორი მთავარი, ასე ვთქვათ, სტანდარტი, დებულება, რომელიც გულისხმობს იმას, რომ
მოსამართლე ნებისმიერ საქმიანობაში, ეს არ ეხება მხოლოდ მის პროცესზე ჯდომას, პროცესების წარმართვას, მხარებთან ურთიერთობას და ასე შემდეგ. ნებისმიერ საზოგადოებაში, ნებისმიერ საქმიანობაში იგი უნდა იქცეოდეს ისე, რომ არ შელახოს მართლმსაჯულების პრესტიჟი, გაუფრთხილდეს სასამართლოს იმიჯს და გაუფრთხილდეს სასამართლოს ადმინდობას და ეცადოს, რომ ეს ნდობა იყოს ამაღლებული საზოგადოების მხრიდან. ანუ როგორც სწორედ ამ ეთიკის ნორმების დარღვევით ირკვევა. ეს ერთ-ერთი. გარდა ამისა, აქ არის საუბარი იმაზე, რომ მოსამართლე კოლეგას არ უნდა მიუთითებდეს მის პროფესიონალიზმზე და არ უნდა მიუთითებდეს მის პირად თვისებებზე. ჩვენ სხდომებზე ხშირად ნახულობთ, როდესაც ის არამოსამართლე წევრებს უწოდებს არაპროფესიონალებს. საჯაროდ ხდება ეს. ეს იყო არაერთხელ და განსაკუთრებით ეს მოხდა 11 ივნისს, როდესაც მან პირდაპირ დააფიქსირა ეს, ბუნებრივია მე ჩანაწერი გადავეცი დამოუკიდებელ ინსპექტორს და იმედი მაქვს, რომ იგი ამას ყურადღებას დაუთმობს. ანუ ეს არის ძალიან პირდაპირი დარღვევა. აქ ინტერპრეტაციები საჭირო არ არის, პირდაპირ იყენებს ამ ტერმინებს, რომ საუბრობს არაპროფესიონალიზმზე, არაკომპეტენტურობაზე და ასე შემდეგ. ძირითადად ქალების მიმართ ფიქსირდება ასეთი რა თქმა უნდა, აქ არის ახლა როგორც თავდაპირველად აღნიშნე, ორი რამ მნიშვნელოვანი. ერთი რომ განსხვავებული აზრი საბჭოში არის მიუღებელი და მე მიხარია რომ ამას გამოეხმაურნენ ადგილობრივი საზოგადოებრივი ორგანიზაციები, მათ შორის რა თქმა უნდა საია და საერთაშორისო გამჭირვალობა საქართველოს, რადგან მათ აქვთ მონიტორინგი სწორედ იუსტიციის უმაღლეს საბჭოში და აკურდებიან როგორ მიმდინარეობს პროცესები. არაერთხელ მათ თავის ასე ვთქვათ ანგარიშში, განცხადებებში აღნიშნეს რომ განსხვავებული აზრი იუსტიციის უმაღლეს საბჭოში არის მიუღებელი და იდევნება. აქ არის ერთი ფაქტორი, რომ ჩვენ გვაქვს განსხვავებული აზრი და მეორე ფაქტორი გახლავთ ის, რომ ხარ ქალი, იმიტომ რომ აქ არის ერთი რამე და გაგახსენოთ, რომ მოსამართლეები არიან უმრავლესობაში იუსტიციის უმაღლეს საბჭოში, 8 მოსამართლეს ირჩევს მოსამართლე კონფერენცია და აქედან 7 არის მამაკაცი. ანუ რეალურად გვაქვს ისეთი ვითარება, რომ როგორც ჩანს სასამართლო სისტემაში ქალებს ლიდერულ პოზიციებზე არ ირჩევენ. ჩვენ ამ თემაზე გვქონდა საუბარი და ამ დროს საქართველოს პარლამენტმა სხვათა შორის ძალიან გაითვალისწინა გენდერული ბალანსი და ვფიქრობ, რომ ეს მნიშვნელოვანი აღმოჩნდა. ხედავთ ვითარებას, რომ ეს საკმაოდ მნიშვნელოვანია. გაითვალისწინა მათ შორის სხვათა შორის პრეზიდენტმაც ქალი დანიშნა იუსტიციის საბჭოს წევრად, პარლამენტმაც დაიცვა, 2 ქალი აირჩია, 5-დან 2 ქალი აირჩია საბჭოს წევრად, მაგრამ სასამართლო სისტემა ამისთვის აღმოჩნდა, რომ მზად არ არის. ასეთი ვითარება მივიღეთ, იმიტომ რომ 8 წევრიდან 7 არის მამაკაცი. როგორი არგუმენტი თუ გქონიათ ამაზე საუბარი? შიგნით ამაზე საუბარი მქონდა, რა თქმა უნდა, არაერთი ინიციატივაც წამოვაყენა მასთან დაკავშირებით, რომ მაქსიმალურად ყოფილიყო გათვალისწინებული წარმომადგენლობითობა ქალების ამ საბჭოში და მათ შემადგენლობაში, ანუ როგორც მოსამართლე წევრების, თუმცა დღევანდელი ვითარებით არის მხოლოდ ერთი მოსამართლე წარმოადგენელი, რომელიც არჩეულია კონფერენციის მიერ. რა თქმა უნდა, სიტყვიერად გეთანხმებიან, რომ ასე უნდა არა, არც მეთანხმებიან, არც უარს ამბობენ, ხშირად ეს ღიმილის, სიცილის საგანიც ხდება, იყო ასეთი შემთხვევებიც, რომ ცოტა არასერიოზულად შეხედეს ამ თემას, სამწუხაროდ ესეთია მიდგომა. ანუ რეალურად ვითარება არის კულტურულ განსხვავებებშიც კი, რომ მათთვის არის მიუღებელი ქალები, რომლებსაც აქვთ გარკვეული ლიდერული პოზიციები, რომლებსაც აქვთ ამავდროულად განსხვავებული აზრი და კრიტიკული პოზიცია და ქალები, რომლებიც მათ წარმოაჩენენ საზოგადოებაში, თუ როგორები არიან ისინი. რეალურად მე ვფიქრობ, რომ სისტემური პრობლემების მოგვარება სწორედ ამ განსხვავებული აზრით არის შესაძლებელი. დიახ, რა თქმა უნდა, მაგის გარეშე შეუძლებელია, თუ ჩვენ არ ვისაუბრებთ არსებულ პრობლემებზე, ხანგრძლივი დროით არაფერი არ შეიძლება. მე მგონია, რომ ეს არის ჩემი ვალდებულება, პასუხისმგებლობა, რომ ამაზე აუცილებლად ვისაუბრო და საზოგადოებას უთხრა სიმართლე. ცხადია, როგორც ვიცით, უკვე მიმართეთ დამოუკიდებელ ინსპექტორს დისკრიმინაციასთან დაკავშირებით, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია, რომ ამაზე ხმამაღლა უნდა ვთქვათ, დავაფიქსიროთ და შემდეგ უკვე გამოვასწოროთ არსებული პრობლემები, რომელიც ქვეყანაში არის და არა მხოლოდ ჩვენთან, ეს არის მსოფლიო პრობლემა. როგორ მიმდინარეობს საქმე, როგორია საქმის მსვლელობა, საინტერესოა და რა შედეგს ელოდებით? იცით რა არის, მე ვიდრე მიმართავდი დამოუკიდებელ ინსპექტორს, კოალიციამ დამოუკიდებელი და გამჭვირვალე მართლმსაჯულებისთვის სწორედ ჩემს საკითხთან დაკავშირებით დამოუკიდებელ ინსპექტორს მიმართა მარტში. მარტის ერთ-ერთ სხდომასთან დაკავშირებით, როდესაც ისევ სერგო მეთოფიშვილი გამოირჩეოდა
მივხვდა ძალიან გენდერული სტერეოტიპებით გაშღენთილი გამონათქვამები, დისკრიმინაციული მიდგომები და ასე შემდეგ და ძალიან სერიოზულად მიიჩნია ეს მისი ასე ვთქვათ გამოსვლა იუსტიციის უმაღლეს საბჭოზე კოალიციამ და მათ მიმართეს საჯარო დამოუკიდებელ ინსპექტორს რომ შეესწავლა ეს საკითხი და ბუნებრივია მას მოიხდინა რეაგირება. თუმცა 30 მარტის მერე გასული არის 2 თვეც და მეტი პერიოდიც რა თქმა უნდა არანაირი რეაგირება ჩემთვის ყოველ შემთხვევაში ამ ეტაპისთვის ცნობილი არ არის და მე რამდენადაც მაქვს ინფორმაცია კოალიციისთვისაც არ არის ცნობილი თუ რა რეაგირება მოახდინა დამოუკიდებელმა ინსპექტორმა. ამის მერე უკვე მოვლენები ისე განვითარდა როგორც უკვე აღვნიშნე რომ სხვა სხდომები ჩატარდა ბუნებრივია კიდევ უფრო მეტი დარღვევები იყო ეთიკური სტანდარტების უშუალოდ სერგო მეთოფიშვილის მიერ და რადგან უფრო დაიძაბა მე გადავწყვიტე რომ მიმართა და შემეხსენებინა ასევე ის 30 მარტის განცხადება რომელიც გააკეთა კოალიციამ დამოუკიდებელ გამჭვირვალე მართლმსაჯულებისთვის. თუმცა სერგო მეთოფიშვილისთვის მაინც გაურკვეველია რა ეთიკის ნორმების დარღვევაზეა საუბარი, ასე კითხვა სვამს. მე ვურჩევდი მას, აუცილებლად ვურჩევდი, რომ თუ თვითონ ასე ბუნდოვნად და ასე ზოგადად უყურებს ეთიკურ სტანდარტებს, ვურჩევდი რომ ჩაიხედოს გარკვეულ ნორმებში, რომელიც არის ეთიკის კოდექსში მოცემული, ვინაიდან მოსამართლის ვალდებულებაა რომ ეს ეთიკური სტანდარტები დაიცვას. მას ასევე არ ესმის განსხვავებები მოსამართლესა და არამოსამართლე წევრებს შორის, იგი არის უკვე უვადო დანიშნული მოსამართლე. დაახლოებით მომავალი 7-8 წელი თეორიულად თუ ამის სურვილი ექნება და მე როგორც ვიცი აქვს, იმიტომ რომ უკვე უვადო დანიშნული მოსამართლეა, იგი იქნება მართლმსაჯულებაში ერთ-ერთი პირი მნიშვნელოვანი, ხო? მოსამართლე იქნება და ჩვენ არ ვიცით ის რა თანამდებობაზე იქნება. ამასთან საზოგადოებას მინდა უთხრა რომ იგი არის თბილისის საქალაქო სასამართლოში, სამოქალაქო საქმეთა კოლეგიის მოსამართლე. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი სასამართლო მთლიან საქართველოში, რომელიც საქმეთა განხილვით, მოსამართლედ რაოდენობით არის უფრო მასშტაბური ვიდრე სხვა სასამართლოები თავისი მნიშვნელობით, რადგან დედაქალაქშია და უფრო განსხვავებული დავებია, რა თქმა უნდა, იქ თავისი არსით. ამიტომ სერგო მეთოფიშვილს აქვს ძალიან მაღალი თანამდებობები, არის მოსამართლე, არის სამოქალაქო საქმეთა კოლეგიის ხელმძღვანელი, თავმჯდომარე და ამავდროულად არის საბჭოს წევრი. ანუ მისი პასუხისმგებლობები არის სრულად განსხვავებული და ასე სწორედ აქვს ვალდებულება იმისა, რომ ეს ეთიკური სტანდარტები დაიცვას. გარდა ამისა, საზოგადოება ძალიან ადევნებს თვალს თუ რა პროცესები მიდის საბჭოში და მე მინდა დიდი მადლობა გადავხადო მედიას, რომელიც ყოველ ორშაბათს არის იუსტიციის უმაღლეს საბჭოში. იგი თვალყურს ადევნებს ძალიან დამღლელ შემთხვევაში სხდომებს, იმიტომ რომ საკმაოდ ხანგრძლივი პროცესია ხოლმე, ზოგიერთ შემთხვევაში ერთი საკითხი შეიძლება 3 საათიც კი იხილებოდეს. ამიტომ ეს არ არის ადვილი ნამდვილად, ეს არ არის რაღაც მოკლევადლიანი შეხვედრები, რომელსაც უბრალოდ გააშუქებ და დასრულდება ამ პროცესი. ეს არის ხანგრძლივი ჩვენ, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ამიტომ მთელი ყურადღება საზოგადოებისა მიმართულია საბჭოს მიმართ და ბუნებრივია საზოგადოება აკვირდება ასევე როგორ იქცევიან მოსამართლეები და მათ უნდა იზრუნონ იმაზე, რომ საზოგადოებას რწმენა, ნდობა სასამართლოს მიმართ იყოს მაღალი. მაგრამ ოდესაც მოსამართლე ასე იქცევა, ეს არის ერთ-ერთი მაგალითი. მე აღარ ვსაუბრობ უკვე სხვა დანარჩენ წევრებზე. მათ შორის შემიძლია გავიხსენო დიმიტრი გვრიტიშვილი, რომელმაც ერთ-ერთ გადაცემაში თქვა, რომ მათთვის უხერხულია ერთგვარად არაკომფორტულია ეს ტერმინი გამოიყენა, არაკომფორტულია ოპონირება ქალებთან, ქალწევრებთან, ну ასეთი რამ თქვა, იმიტომ რომ ალბათ რა დასახელდა არაკომფორტულობის? ალბათ ეს არის ისევ და ისევ გენდერული განსხვავებები და ისევ და ისევ ის რომ სტერეოტიპები, რომელიც მათ აქვს და გონიათ რომ მხოლოდ ერთმანეთთან უნდა ილაპარაკონ. ნაზი, ეს ის საკითხია, რომელსაც არაერთხელ უნდა მიუბრუნდეთ და განვიხილოთ პუნქტობრივად. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი თემა, რომელსაც ჩვენ ახლა შევეხეთ. კიდევ ერთხელ უნდა აღინიშნოს უღმესი მადლობა იმისთვის, რომ მოგვეწვინეთ და სწორედ ქალების ნარატივში განვიხილეთ ეს მნიშვნელოვანი საკითხი, რომელსაც ექნება თავის გამოხმაურება. ბატონ სერგოსაც კიდევ დაუკავშირდებით ცხადია კითხვებზე პასუხების გაცემის შემდეგ და ეს პროცესი ორშაბათის პროცესი დავარქვათ ასე, სლოგანად შეიძლება ითქვას. კი ბატონო, არის კითხვის ნიშნებზე დასასმელი ძახილის ნიშნები და იუსტიციის უმაღლესი საბჭო პოლიგონი ქალების ჩაგვისთვის ნამდვილად არ უნდა იყოს ანადოლიძეს აქვე გამოვეხმაურები. უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის, სიტყვის ხმამაღლა თქმისთვის. ნაზი ჯანიზაშვილი იუსტიციის უმაღლესი საბჭოს არამოსამართლე წევრი სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი და არაერთხელ იქნება კვლავ მნიშვნელოვანი აქცენტებით ჩვენი სტუმარი. მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ ბრუნდებით მორიგი მნიშვნელოვანი საკითხით დაგველოდეთ. რეკლამის შემდეგ
სხვაებში განვითარებული მოვლენებით ბრუნდებით, გაეროს მოსახლეობის ფონდი მთავრობებს მოუწოდებს შეასრულონ ნაკისრი ვალდებულებები და უზრუნველყონ უნივერსალური ხელმისაწვდომობა სექსობრივ და რეპროდუქციულ ჯანდაცვასა და რეპროდუქციულ უფლებებზე, მათ შორის ოჯახის დაგეგმვის მომსახურებასა და ინფორმაციაზე. ამის შესახებ ნათქვამია გაეროს მოსახლეობის ფონდის აღმასრულებელი დირექტორის ნატალია კანემის განცხადებაში მსოფლიო მოსახლეობის დღესთან დაკავშირებით. UNFPA განვითარებად ქვეყნებში მხარს უჭერს ოჯახის დაგეგმვას თანამედროვე კონტრაცეფციის სრული სპექტრის სტაბილური მიწოდების უზრუნველყოფით, ეროვნული ჯანდაცვის სისტემის გაძლიერებით და გენდერული თანასწორობის ხელშეწყობით. ამასთან მზად არის მხარი დაუჭიროს ქვეყნების ძალისხმევას დაიცვან ადამიანების განსაკუთრებით ქალების უფლება დაგეგმონ თავისი ოჯახი. ჰოლივუდელი პროდიუსერები ტაილანდში გამოქვაბულში ბლოკირებული ბავშვების ისტორიაზე ფილმის გადაღებას გეგმავენ. გამოცემის ცნობით ამერიკული ჯგუფის ტაილანდში უკვე ჩავიდა, რათა ადგილმდებარეობა შეისწავლოს. კომპანია Pureflix-ის ერთ-ერთი პროდიუსერი ამბობს, რომ ამ ისტორიაზე შესანიშნავი ფილმი გამოვა. მასთან ერთად მუშაობას გეგმავს პროდიუსერი ადამ სმიტიც. ისინი ამ ისტორიაზე ფილმის გადაღებაზე ექსკლუზიური უფლების მოპოვებას გეგმავენ. დავალდებით მოვლენების განვითარებას და გვექნება ამომწურავი ინფორმაცია ცხადია. მსახიობი რის უიზერსპუნი ძალებს ტელევიზიაში ცდის ტელეარხზე A&T-ს საკუთარი სახელობის შოუს გაუძღვება. გადაცემის Shine On With Riz ფარგლებში უიზერსპუნი ცნობილი ვარსკვლავებისგან აიღებს ინტერვიუს. შოუ ყოველკვირეული იქნება, უკვე დაგეგმილია მასში მომღერლების დოლი პარტონისა და ფინკის საკონდიტრო კომპანია სპინკლსის დამაარსებლის კეისი მასგრეივსის, ასევე პოეტ კლეო უიდისა და აქტივისტ გლენონ დოილის სტუმრობაც. გადაცემა ქალების პრობლემებსა და ინტერესებს მიეძღვება და შესაძლებელია მე და რიზმა ერთად წავიყვანოთ რაღაც პერიოდში გადაცემაც. Big Little Lies ფანები მალე HBO-სთან ერთად Netflix-ზე გადაერთვებიან. ამის მიზეზი კი არხის გადაწყვეტილებაა. ლიან მორიარტის კიდევ ერთი წიგნი აქციონ სერიალად Netflix-ი აპირებს 3 Wishes მიხედვით მაყურებელს ახალი შოუ შესთავაზოს. რომანის სიუჟეტი 3D-ს ლინის, კეტისა და გემა კეთლის ისტორიას მოგვითხრობს. მიუხედავად იმისა, რომ ისინი ერთმანეთისგან სრულად განსხვავდებიან, მაინც განუყრელი მეგობრები არიან. მანჰეტენზე ქორწილში ყოფნის დროს კი საშინელი ტრაგედია მოხდება, რაც ყველა მათგანის ცხოვრებას სამუდამოდ შეცვლის. მათ ყველაზე დაფარულ საიდუმლოებს კი გამოამშხავნებს. ამ ეტაპზე სერიალის გადაღებების დაწყების დრო უცნობია და აქაც ბუნებრივია დაველოდებით მოვლენების განვითარებას. ამასობაში იტალიის ქალაქ ტრევიზოში ავთვისებიან სიმსივნესთან 6 თვიანი ბრძოლის შემდეგ მოდის სახლა ბენეტონის დამფუძნებელი ოჯახის ყველაზე უმცროსი წევრი კარლო ბენეტონი გარდაიცვალა. ის 74 წლის იყო. კარლო ბენეტონმა ორ ძმასთან, ლუჩიანოსთან და ჯილბერტოსთან, ასევე დასთან ჯულიანასთან ერთად ბენეტონ გრუპი 1965 წელს დააარსა. 2013 წლამდე ის კომპანიაში წარმოებას ხელმძღვანელობდა. ტრანსურსათის უვნებლობა, აქტუალური კვლევები, რა თქმა უნდა, რამდენიმე წამში სტუმართან ერთად განვიხილოთ და გველოდეთ. Tina Brown, ჟურნალისტი, ჟურნალის რედაქტორი და ток-შოუ The Diana Chronicks-ის ავტორია. ბრაუნი 1953 წელს დაიბადა ბრიტანეთში. 2005 წელს კი ამერიკაში გადავიდა საცხოვრებლად. 17 წლის ასაკში ჩააბარა ოქსფორდის უნივერსიტეტში და ინგლისური ლიტერატურის ფაკულტეტის ბაკალავრის ხარისხის დიპლომი აიღო. აქტიურად იყო ჩართული უნივერსიტეტის ჟურნალის საქმიანობაში. სტუდენტობის ასაკში ასევე თამაშობდა უნივერსიტეტის თეატრალურ დასშიც. 25 წლის ასაკში გახდა ჟურნალ თეთლერის 1994-92 წლებში კი ჟურნალ Vanity Fair-ისა და The New Yorker-ის რედაქტორი. 2000 წელს ბრაუნმა ბრიტანეთის იმპერიის მეთაურის ორდენი მიიღო საზღვარგარეთ ჟურნალისტად მსახურებისთვის, ხოლო 2007 წელს ჟურნალისტთა დიდების ხეივანში შევიდა. 2008 წელს მიიღო ჯორჯ პოლკის და 10 ეროვნული ჟურნალის ჯილდო. იმავე წლის ოქტომბერში ბრაუნმა ბარი დილერთან თანამშრომლობით დააფუძნა ამერიკული news website The Daily Beast, რომელიც 2010 წლისთვის ამერიკული ყოველკვირეული news ჟურნალი გახდა. 2013 წლის სექტემბერში ბრაუნმა დატოვა ჟურნალის რედაქტორის პოსტი და ახალი Tina Brown Media გახსნა, Media Beast-თან ერთად. ბარაკ ობამას პრეზიდენტობის პერიოდში ბრაუნმა მხარი დაუჭირა ერთსქესიანთა ქორწინებას. ასევე ის Women in the World-ის ყოველწლიურ მსოფლიოს სამიტზე ქალთა უფლებებს ანჯელინა ჯოლისთან, შერილ სენდბერგთან და კრისტინ ლაგარდთან ერთად იცავდა.
მორიგი აქტუალური საკითხით ბრუნდებით, როგორია სურსათის უვნებლობა ქვეყანაში და რა რეკომენდაციები უნდა გავითვალისწინოთ საკვების მოხმარებისას. ჰიგიენური პირობების დაცვა ნარატივით პროფესიონალთან ერთად განვიხილოთ თამარ გობეჯიშვილის სტრატეგიული კვლევების და განვითარების ცენტრის წარმომადგენელი სტუმრად გადაცემაში. მოგესალმებით. თამარ, უღრმესი მადლობა პირველ რიგში მობრძანებისთვის. არაჩვეულებრივად გამოიყურებით უნდა აღინიშნოს და ძალიან გვაინტერესებს ის მითქმა-მოთქმა, რომელიც აქტუალურ საკითხად ჩამოყალიბდა ამ ბოლო ხანებში. რა სახის კვლევები ჩატარდა და როგორია ვითარება ქვეყანაში სურსათის უვნებლობის კუთხით. მადლობა პირველ რიგში მოწვევისთვის და საკითხით დაინტერესებისთვის. კვლევები ძალიან ხშირად და ბევრი ტარდება, ვატარებთ როგორც ჩვენ, ასევე სურსათის ეროვნული სააგენტო და იმ შედეგებზე დაყრდნობით, რომელიც გაგვაჩნია ჩვენ სააგენტოს გამოწოდებულ ინფორმაციაზე დაყრდნობით, შეგვიძლია ვთქვათ, რომ ვითარება შედარებით გამოსწორდა ბოლო წლებში. აღარ არის ის საგანგაშო ვითარება, რომელიც მუსირებს, ასე ვთქვათ, მოსახლეობაში, რომ ძალიან რთულად არის საქმე და ძალიან ეს პერიოდულად მუსირებს ალბათ დამეთახვებით თამარ, ზოგჯერ იქნება ეს ბუმი, შემდეგ დაგვავიწყდება და რეალურად იმ მნიშვნელოვან მიმართულებას, რაც ჰიგიენას უკავშირდება და შენახვის პირობებს არ ვითვალისწინებს. სწორედ ამაზე მინდა. კი, ნამდვილად, ეს პერიოდულობა დამოკიდებულია უკვე სოციალურ ქსელებზე და გავრცელებულ ინფორმაციაზე, რაც ძალიან ხშირად ვრცელდება ხოლმე ინტერნეტის საშუალებით. ეს არის ეგრეთ წოდებული fake ინფორმაციები, რომელზეც მოსახლეობა ძალიან ესე თქვა წამოეგება ხოლმე და ამაზე წდება მერე ბუმი, არის ხოლმე რაღაცა დაუსრულებელი ამაზე საუბარი. ჩვენ შეგვიძლია გავიხსენოთ საზამთროს აპარატით შემოწმება მაგალითად, ხო? კი ბატონო, ეს სულ ახალი ინფორმაცია იყო და ბოლო 2 დღე ამაზე ძალიან ესე აქტუალურად საუბრობს როგორც მასმედია, ასევე მოსახლეობა. ეს იყო პირველი ვიდეო, რომელიც გაავრცელა მოქალაქემ აპარატით გადაღებული შემოწმებული საზამთრო, სადაც აღმოჩნდა ნიტრატების გადაჭარბებული რაოდენობა და შემდეგ უკვე მეორე დღეს იყო უკვე ერთ-ერთი ტოქსიკოლოგის ინტერვიუ, პრესკონფერენცია, სადაც მან ასევე გაავრცელა ინფორმაცია, რომ ბოლო წლებში შემოწმებული ლაბორატორიული არ ვიცი რაღაცა კვლევების საფუძველზე მოკლედ ძალიან საგანგაშო ვითარება გვაქვს საზამთროში ნიტრატების შემცველობასთან დაკავშირებით. სამწუხაროდ არ შემიძლია მოსახლეობა არც დავამშვიდო და არც აღვაშხოთო უფრო ნიტრატებთან დაკავშირებით, იმიტომ რომ არც ერთი შემოწმება და არც მეორე ინფორმაცია არ იძლევა იმის საფუძველს, რომ თქვათ დაზუსტებულად არის თუ არა საზამთროში ნიტრატები. მარტივ მაგალითს მოგიყვანთ, ანუ რაღაც წლების წინ 2016-ში ჩვენ გვქონდა ზუსტად ესეთივე, მაგრამ არაიდენტური აპარატით შევამოწმეთ საზამთროში ნიტრატის შემცველობა. აღმოჩნდა ძალიან მაღალი დონე ნიტრატის, რომელიც გადავამოწმეთ უკვე ლაბორატორიულად, იმიტომ რომ ეს არის აპარატი, რომელზეც არ იძლევა მწარმოებელი იმის გარანტიას, რომ ეს არის ზუსტი მონაცემი, რასაც გვაჩვენებს. ლაბორატორიამ აჩვენა, ლაბორატორიულმა დასკვნამ, რომ შედეგი იყო აბსოლუტურად განსხვავებული. ნორმის მაქსიმალურ ზღვართანაც კი არ იყო ნიტრატის შემცველობა საზამთროში მიახლოებული. აქედან გამომდინარე, შემდეგი კვლევები, რაც გავაკეთეთ ნიტრატებთან დაკავშირებით, იყო უკვე ლაბორატორიულად და დამერწმუნებით, რომ ლაბორატორიას ბევრად უფრო შეგვიძლია ვენდოთ, ვიდრე იმ რაღაცა აპარატს, ხო? იმ დროისთვის და ჩვენი შემოწმების საფუძველზე არ იყო საგანგაშო სიტუაცია, იმიტომ რომ შევამოწმეთ ყველა ხილი და ბოსტნეული, რაც ახალი შემოსული იყო ბაზარზე. თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ ბაზარზე არ ხვდება ნიტრატებით გაჯერებული პროდუქტი. ამას სჭირდება მაქსიმალური კონტროლი და ძალიან სამწუხაროა, როდესაც არის საუბარი საზამთროზე, რომელიც იყიდება გარევაჭრობის პირობებში. ანუ გარევაჭრობა ეს არის საკითხი, რომელიც არ კონტროლდება სახელმწიფო სტრუქტურების მიერ. გარევაჭრობა აკრძალულია და ის გლეხია თუ ვინც არის, თუ არ არის დარეგისტრირებული მეწარმე სუბიექტად, შესაბამისად სახელმწიფო მასზე ვერ ახორციელებს კონტროლს. აქედან გამომდინარე ის საზამთრო, რომელსაც ჩვენ ქუჩაში ვყიდულობთ, კონტროლს მიღმა. ეს რა თქმა უნდა არ ნიშნავს იმას, რომ მაღაზიაში თუ ვიყიდით გარანტირებულად დაცული ვიქნებით და ნიტრატებისგან თქვა თავისუფალი იქნება ეს საზამთრო, ამასაც არ ნიშნავს რა თქმა უნდა, თუმცა უფრო მეტი რისკია ქუჩაში ნაყიდ პროდუქტთან მიმართებაში, ეს ეხება არა მარტო საზამთროს ნებისმიერი პროდუქტი, მინდა ხმამაღლა განუცხადო მოსახლეობას, გარევაჭრობა არის აკრძალული, შესაბამისად მასზე კონტროლს არ ახორციელებს არავინ, იქ არის თავისუფალი ნებისმიერი ადამიანი, რასაც უნდა და როგორც უნდა ისე გაყიდეს, შესაბამისად მოქალაქე, რომელიც
ყიდულობს ქუჩაში ესეთ პროდუქტს, იღებს საკუთარ თავზე იმ რისკს, რომ ის შეიძენს შესაძლოა შეუძლია მიმართოს ლაბორატორიას და შეამოწმოს პროდუქტი. მე ვიცი, ნებისმიერი პროდუქტის შემოწმება კი არსებობს ქვეყანაში ლაბორატორიები, კერძო ლაბორატორიებიც და სახელმწიფო ლაბორატორიაც არ არის თქვა ისეთი დიდი რაოდენობით და მათი შემოწმების თქვა პარამეტრებიც, ანუ პროდუქტები, რომელიც შეიძლება შემოწმდეს, არ არის იმდენად დიდი, როგორც გჭირდება დღეს ქვეყანას, თუმცა ნიტრატები ძალიან მარტივი ტესტია, რომელიც ნებისმიერ მოქალაქეს შეუძლია შეამოწმოს პროდუქტი, მიიტანოს ლაბორატორიაში და რა თქმა უნდა ეს თანხებთან არის დაკავშირებული, თუმცა არც ისეთი ძვირია, მაგრამ ეს ლაბორატორიული ანალიზი ერთჯერადია და სურათიც ერთჯერადი გვექნება. შესაბამისად, აქ სახელმწიფო კონტროლი ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩაერთოს, რომ უფრო მოცულობითი იყოს ეს შემოწმებები და სურათიც თქვა ქვეყანაში გქონდეს უფრო დამარწმუნებელი ვითარება. თქვენ კამპანიაც ჩაატარებთ, ერთგვარი ბროშურებიც დარიგდა ძალიან საინტერესო ინფორმაცია სტატიაზე. კამპანიები ჩვენი ვებგვერდი მომხმარებელი G მომხმარებელს თავაზობს ძალიან ბევრი ინფორმაციას. მათ შორის არის თქვა ის შემოწმებები, რაც ჩვენ ჩაგვიტარებია 2009 წლიდან მოყოლებული ყველაფერი დევს საიტზე და არის ასევე ინფორმაცია სხვადასხვა პროდუქტთან მიმართებაში მომხმარებლისთვის რჩევები. როგორ უნდა ამოარჩიოს, რას უნდა მიაქციოს ყურადღება, როგორ შეინახოს, რა მავნე თვისებები გააჩნია ამა თუ იმ პროდუქტს, რა სასარგებლო თვისებები გააჩნია. ეს ინფორმაცია უკვე წლებია გვიდევს, ოღონდ ეს სტატიის სახით ცოტა ისეთი ვთქვათ მოსაწყენი საკითხავია მომხმარებლისთვის და გადავწყვიტეთ, რომ უფრო სახალისოდ მიგვეწოდებინა, ეს არის ნახატები, მხიარული ბროშურა, რომელიც აბსოლუტურად სრულ ინფორმაციას იძლევა ამა თუ იმ პროდუქტთან დაკავშირებით. მხიარულად იძლევა ინფორმაციას. კი ბატონო, ბროშურები არ გვაქვს რა თქმა უნდა ესეთი ტირაჟი დაბეჭდილი, რომ ყველას დაურიგოთ, ეს უფრო რაღაც შეხვედრებისთვის არის ოფიციალური შეხვედრებისთვის განპირობებული, თუმცა არსებობს საიტზე ეს ამ ბროშურების ელექტრონული ვერსიაც, შეუძლიათ ნახონ, ჩამოტვირთონ, ამჩი გაავრცელონ, წაიკითხონ და მიიღონ სასარგებლო ინფორმაცია. იგეგმება ამ კამპანიის კიდევ უფრო გამრავალფეროვნება. კი, ვაპირებთ კიდევ იმდენად ბევრია ინფორმაცია, რომ ნელ-ნელა მივყვებით და თქვა ჯერჯერობით 3 ბროშურა გვაქვს გაკეთებული, ამის შემდეგ კიდევ აგრძელებთ და ვფიქრობთ, რომ კიდევ უფრო მეტი და მეტი შევთავაზოთ მომხმარებელს. კიდევ რა მიმართულებით მუშაობთ კვლევებზე სტრატეგიული კვლევების და განვითარების ცენტრში? სტრატეგიული კვლევების და განვითარების ცენტრი 2009 წლიდან მუშაობს ამ მიმართულებით. ეს იყო დრო, როცა ფაქტიურად არ კონტროლდებოდა სურსათი, მომხმარებლის ცნობიერება იყო ძალიან დაბალ დონეზე. დავიწყეთ რძის პროდუქტების შემოწმებით და ფაქტიურად მივედით იქამდე, რომ დღეისათვის რძის პროდუქტების ბაზარი გვაქვს ყველაზე, ასე ვთქვათ, შედარებით უსაფრთხო. ეს რა თქმა უნდა გამოიწვია გარკვეულმა კანონ პროექტმა. იქაც ჰქონდა ერთი კამპანია, რომელიც პეტიციით დავასრულეთ და მთავრობამ მიიღო საბოლოოდ ეს რძის პროდუქტების ტექნიკური რეგლამენტი. ახსოვს ეს პერიოდი ერთად გავიარეთ. კი, იყო ანუ მუდმივად ვცდილობთ ხოლმე რომ მომხმარებელს ისეთი ინფორმაცია მივაწოდოთ, სადაც არის ვაკუუმი. ანუ არის რაღაცა კვლევები, რომელსაც სახელმწიფოც საკმაოდ ისე ინტენსიურად ატარებს და აქედან გამომდინარე აღარ ვთვლით საჭიროდ, რომ ჩვენ იქ ჩავერიოთ და რაღაცა ისეთი იგივე ვთქვათ, რასაც იძახის სახელმწიფო, ხომ? ამ ერთი წლის წინ მქონდა 2016-17 წლის წინ მქონდა სათამაშოების თემა, როცა წამოვწიეთ. ანუ სხვა სურსათში სულ ვიძახით, რომ შედარებით უკეთესი სიტუაცია, იმიტომ რომ ყავს მაკონტროლებელი ორგანო, ვისაც შეგვიძლია მივმართოთ და მოვთხოვოთ კონტროლი. არსებობს საკანონმდებლო ბაზა, რომელიც ვითარდება ნელ-ნელა და ამას უნდა უმადლობდეთ, რა თქმა უნდა, ევროკავშირის ასოცირების ხელშეკრულებას. თუმცა მეორე ნაწილი დანარჩენი სამომხმარებლო სფერო, ისეთი, რომელიც სურსათივით ხშირი მოხმარებადია, იგივე ტანსაცმელი, რაც გვაცვია, იგივე ჰიგიენური საშუალებები, კოსმეტიკა, სათამაშოები, კი ბატონო, ჭურჭელი, არ ვიცი, სამშენებლო მასალები და ასე შემდეგ, ბევრი, ანუ დანარჩენი ყველაფერი, რასაც ყოველდღიურად ვეხებით, ეს არის კონტროლს მიღმა ჯერჯერობით დარჩენილი, რაც ძალიან სამწუხაროა. სამწუხაროა ასევე ისიც, რომ თუნდაც ის ევროკავშირის ასოცირების ხელშეკრულება არ გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ყველა სფერო გააკონტროლოს სახელმწიფომ, ანუ მხოლოდ სათამაშოები, სამშენებლო მასალები, სანთებელები შევიდა ახლა და ჩამონათვალი დარწმუნებული ვარ, რომ კოსმეტიკა, ტანსაცმელი, ჰიგიენა, ჭურჭელი, ესენი ყველაფერი რჩება კონტროლს მიღმა, სანამ არ იქნება სახელმწიფოს კეთილი ნება. სათამაშოებმა აჩვენა ზუსტად ის, რომ ძალიან რთული ვითარებაა ქართულ ბაზარზე. 44 შემოწმებული სათამაშოდან
22-ში იყო მავნე ნივთიერება, რომელიც რეპროდუქციაზე ურტყავს პირდაპირ. მე მახსოვს თამარ ჩვენ აქტიურად მიმოვიხილეთ ეს საკითხი. დღემდე აქტიურად იხილავს ამ თემას მედია და მადლობა მას ამისთვის რომ ძალიან ესე ვთქვათ აწია ეს თემა, იმიტომ რომ მხოლოდ ჩვენი კვლევები დარჩებოდა მხოლოდ საიტზე და არაფერი არ იქნებოდა, თუმცა ამ მიმართულებით დაიწყო უკვე სახელმწიფომ და პირდაპირ 2019 წლიდან რაღაცა გარკვეული ნაბიჯი იქნება ოღონდ სათამაშოებზე. და ჩვენ აუცილებლად შევაჯამებთ უკვე ქალების ნარატივში არა მხოლოდ სათამაშოებზე, არამედ ძალიან ბევრ მიმართულებაზე, რომელიც თქვენ თავად დაასახელეთ ახლა, ძალიან გვახარებს ის აქტიური ჩართულობა და წინ გადადგმული ნაბიჯები, რომელსაც ყოველთვის გვაჩვენებს სტრატეგიული კვლევების და განვითარების ცენტრი და ამჟამად გავამახვილებთ ყურადღებას საკვებზე და ზაფხულიდან გამომდინარე მის შენახვის წესებზე, ბროშურებზეც აუცილებლად ვამახვილებთ ყურადღებას და მომხმარებელი ჯიზე, სადაც ამოწურავი ინფორმაცია გვაქვს და აუცილებლად უნდა ვესტუმროთ. უღმესი მადლობა თამარ მობრძანებისთვის, გელოდებით კვლავ ქალების ნარატივის სერიალში, მე თქვენს პირად პროფესიაზეც უნდა ვისაუბრო შემდეგ უკვე. ეკონომისტი ბრძანდებით, ასევე ძალიან ბევრი სამუშაო ლოკაცია გამოცვლილი, რომელიც ასევე ჩვენთვის ძალიან საინტერესოა, შესაბამისად ვიტოვებ პირობას, რომ კვლავ დაგვიბრუნდებით. თამარ გობეჯიშვილი, სტრატეგიული კვლევების და განვითარების ცენტრის წარმომადგენელი სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი, ასეთი იყო დღევანდელი ნარატივი. ხვდებით ერთმანეთს ხალხს ზუსტად 11 საათზე მორიგი აქტუალური საკითხებით. ბედნიერ ფრესკის სურვილით.